დღეს არის 1 ოქტომბერი და ბიძინაობა. მე დღეს არ მქონია შესაძლებლობა, რომ ჩვენი პარტიის დამფუძნებლისთვის მიმელოცა დღევანდელი დღე და ისტორიული გამარჯვება 1 ოქტომბერი. 9 წელი გავიდა ისტორიული გამარჯვებიდან, რომელიც ჩვენმა დამფუძნებელმა ჩვენს ქართულ ხალხთან ერთად მოიპოვა. ვულოცავ ბატონ ბიძინა ივანიშვილს დღევანდელ დღეს, 1 ოქტომბერს. ბიძინაობას და სწორედ მთავარი ზულისჩამქრალი ამ 1 ოქტომბრის დავიწყო მოლოცვით. დღეს 1 ოქტომბერია. დღეს ჩვენ ვზეიმობთ ყველანი გამარჯვებას, ისტორიულ გამარჯვებას, რომელიც ჩვენი დამფუძნებლის ბატონი ბიძინა ივანიშვილის ლიდერობით ჩვენმა პარტიამ მოიპოვა 2012 წლის 1 ოქტომბერს. კიდევ ერთხელ გილოცავთ და გისურვებთ გამარჯვებებს.